დღეს შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოსა და სამეგრელოს ზემოსვანეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულ შორის ხელი მოეწერა ნაჩუქრობის ხელშეკრულებას, რის საფუძველზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს სამთო სამაშველო აღჭურვილობა და საკომუნიკაციო საშუალებები გადაეცა. მემორანდუმს ხელი გუბერნატორმა გურამ ისაბიშვილმა და სააგენტოს ჰუმანიტარული ოფისის ხელმძღვანელმა მატიას ვაინგარდმა მოაწერეს. GPS სისტემაზე დაფუძნებული კომუნიკაციის სისტემა მუნიციპალიტეტებს შორის კოორდინაციას გააძლიერებს და სამაშველო ოპერაციების უფრო ეფექტურად განხორციელებას შეუწყობს ხელს. ამასთანავე სამთო სამაშველო აღჭურვილობა საშუალებას მისცემს მაშველებს უკეთესად მოახდინონ რეაგირება ინციდენტებზე სამეგრელოს ზემოსვანეთის მხარის მთიან რეგიონებში. შემდგომში შვეიცარიელი სპეციალისტების მიერ ჩატარდება სამთო სამაშველო სწავლება მესტიის მუნიციპალიტეტებში. მადლობელი ვართ, რომელსაც თანამშრომლობა შედგა. ჩვენ ახლა აქ იმიტომ ვიყოფებით, რომ სამთო სამაშველო აღჭურვილობა გადავეცეთ ამ რეგიონს. სამთო სამაშველო სამუშაოები არის ძალიან რთული და მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც შვეიცარიას ასევე ერთად რომ ჩვენ ძალიან მთიანი რეგიონი ვართ და ჩვენს გვაქვს იგივე პრობლემები და გვაქვს დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით და ახლა ამ სწავლებით, რომელიც ჩატარდება მესტიაში, ჩვენ მინდა რომ ეს იქ რაღაც გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და ჩვენი მთავარი მიზანი არის ანუ საუბრის სისტემის გაუმჯობესება და რაც შეიძლება მეტი სიტუაციების გადარჩენა. მთავარი ის არის, რომ ჩვენსა და შვეიცარიის თანამშრომლობის სააგენტოს შორის გაფორმებული მემორანდუმი შესაბამისად დაიწყო კონკრეტული საქმიანობა ჩვენ შორის, რაც ითვალისწინებს უპირველესად კავშირგაბმულობის სისტემის მოწესრიგებას ანუ ადგილებზე მუნიციპალიტეტებში, ასევე ითვალისწინებს ჩვენი მაშველთა ტრენინგები, მაშველებისათვის ტრენინგების ჩატარებას და მათთვის კვალიფიკაციის ამაღლებას. ასევე სამ მუნიციპალიტეტში ეს გახლავთ: ჩხოროწყუს, წალენჯიხის და მესტის მუნიციპალიტეტებში მოხდება თანამედროვე ტექნიკით აღჭურვა და შესაბამისად სპეციალისტების მომზადება. ამასთან ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს და დღეს სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით მოვილაპარაკეთ და შემდგომ პერსპექტივაში ალბათ მოგვარდება ის, რომ შექმნათ ერთიანი მობილიზებული საგანგებო სამაშველო სამსახური, რომელიც იქნება რეგიონთან დღესაც ასეო სამაშველო სამსახური, მაგრამ ჩვენ ერთიანი სისტემა მართვის თუ შეიძლება ასე ვთქვათ რეგიონის მასშტაბით უნდა ჩამოვაყალიბოთ სწორედ მათი დახმარებით და თანამშრომლობით. აღჭურვილობა შეძენილია შვეიცარიის მიერ დაფინანსებული ბუნებრივი კატასტროფების რისკის შემცირების პროექტის პრევენცია და მზაობა ადგილობრივ დონეზე პირველი ფაზა ფარგლებში. აღჭურვილობა დღეს სტუმრებმა და მაშველებმა ერთად დაათვალიერეს. სამეგრელოს ზემოსვანეთის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს გადმოეცა სამთო სამაშველო ეკიპირება და აღჭურვილობა. სამსახურში ასევე დაინერგა კავშირგაბმულობის თანამედროვე ციფრული საშუალებები GPS სისტემაზე დაფუძნებული. შვეიცარიელი ინსტრუქტორები ჩაატარებენ სწავლებას სამთო სამაშველო მომზადებაში, რომელშიც მიიღებენ მონაწილეობას შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტი, აგრეთვე რეგიონის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური და მესტიის სახალხო სამაშველო სამსახურის დანაყოფები. პროექტის მთლიანი ბიუჯეტი, რომელიც შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტომ გამოყო, 900,000 ლარს შეადგენს. პროექტის პარტნიორები საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ასევე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, საქართველოს ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის სამინისტრო და სამეგრელოს ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაა.